დაბრუნ თეთრში შეგახსენებთ რადიო პალიტრა სოსმენთ FM-ს, სადაც ხაზე გვყურებთ პალიტრა TV-ზე. ბატონი დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, თბილისის საკრებულოს წევრი არის ჩვენი სტუმარი. პირველ ნახევარში გადაცემისა ვისაუბრეთ კოალიცია ქართულ ოცნებაზე, იქ რესპუბლიკელების როლსა და ადგილზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, დაგეგმილ შუალედურ არჩევნებზე. შეკითხვებიდან გამომდინარე შევეხეთ თბილისის პრობლემებსაც, უბრალოდ დაისვა შეკითხვები. ბოლოს იყო ძალიან დიდი კრიტიკა. პირველ კრიტიკას ალბათ უპასუხებთ, იმიტომ რომ ისედაც დაპირდით მსმენელს, რომ დამაყურებელს, რომ უკვე თბილისის პრობლემებზე ვისაუბრებით და ამას ეხებოდა უშუალოდ თქვენს ამაჟეროთა რო ოლქი ქვია, ხო, ამასაც თბილისშიც ოლქი, ხო? ხოლო ქალბატონმა მოკლედ არ გაგრიათ არაფერში გურიაში რო იყვია. ხო, ქალბატონის საყოველთვის არ სიმართლე. ის ისე რაღაცა კაკ მინიმუმ რესპუბლიკელია რო იყვია. ხო, ეს ადამიანს აი ეს კაკ მინიმუმ რაღაც შანტაჟებს კოალიციას, იმიტომ რომ თუ არ მოგცემთ მინისტრის პორტფელს, თუ არ მოგცემთ ადგილს არჩევნებში, თუ არ მოგცემთ, მე ჩვენ გავალთ კოალიციიდან თქვენ დარჩებით და დაიშვებით. ეს ეცუნები ვარ, ესე იგი თუ გავალთ, ესე კაი უნდა იყოს მაგათთვის, არა, რა შანტაჟი გამოვა მაშინ ეს. აა დაიშვებით. ხო, ესე იგი თუ და უჩვენო თუ არ არსებობს, ესე იგი რაღაცა გეკუთრის. ხო, ლოგიკა და კამათო როგორ გონერზე არის, არა, მაგრამ არა ვარ, ეს მათი ლოგიკით გამოდის ასე, ესე იგი ასე ვაშანტაჟებ, და რა ჩვენ არ ვაშანტაჟებთ, ნებრივია. ჩვენ შანტაჟი არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ესა. ამიტომ ძამობენ ასტრებს, ჯობია და კონკრეტო ხოლმე რას გულისხმობენ და ესა ზოგადად ეფარაკი ადვილია. რაც შეეხება თბილისის პრობლემებს და აი ბატონის საკუთოს, მე მართალ გითხრათ, კი ძალიან დიდ მადლობა ყველა კრიტიკულ შენიშვნას ყურადღებითვის, მაგრამ ვერ გავიზიარებ ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ჯერერტი მე ხა ის ნამდვილად არ ვარ ის დეპუტატი, რომელიც დადის რაღაცა მანქანი და კი მე შეარმია რაღაც იგივე სპორტული საკნასრო პერსონალური ავტომობილი ორი ათი ფილმში რა ე კაცი მე არ ვარ ნამდვილად დავდივარ ჯოლებს ძალიან კარგად ვიცი რა ხდება და როგორც მე აი ზუსტად მაგას ვაუბრ რაღაცა დაღრევაა ფუნქციების იცით მიმდინარე რაღაცა პროცესები ძირითადად ამ დაკავებულია გამგეობა მე რა თქმა უნდა ვარ საკვისო ჩვენ მაგალითად დაიგიო ჩემი მაჟორიტარის ბიურო არსებობს რომელიც მუშაობს კერძოდ ჩვენ ურეკავთ ყველა უკლებლი ყველა ჩვენ ოლქში რაც კი არის ამხანაგობა კორპუსი მე ხა ბუნებრივია მე ვერ ვივლი 24 საათი ასე ყოველ ეს ეს არა კი ვაპირებ ჩამოვლასაც ბუნებრივია რაღაც პერიოდულად თქვა სამთვეში ერთხელ ერთ შემოვლა შეიძლება გავაკეთო მაგრამ მაგრამ ძირითადად ჩვენ ასე ვარ და ყველა ამხანაგობას უკავშირდებით. ბიურო მუშაობს კაი. ბიურო ურეკავს ამხანაგობას და მქონდა რამდენიმე შეხვედრა, დაწყებული გვაქვს ეს შეხვედრები და ვეუბნებით რა პრობლემები გაქვთ თქვენთან. აი რა გინდათ რომ გაგიკეთოთ და რითი შემიძლია მოგეხმაროთ. ასე ყველა ამხანაგობის ხელმძღვანელობას ხვდები. მე იქ პრობლემებს ჩაწერო ხდება და მე შევწდილო ის პრობლემები მოაგორო, მერიას დაველაპარაკო, გამგეობას ველაპარაკო და ასე შემდეგ. ზოგჯერ არის საკითხები, რასაც გამგეობა ისედაც წყვეტს მაგალითად. მე გაცნობილი ვარ გამგეობის ბიუჯეტებს და რაღაც მიმდინარე ის რაღაც იქ ზოში ორ მოამოავსოს რაღაც, ესეთი რაღაცა რა თქმა უნდა მათი გასაკეთებელია და აკეთებენ. მაქსიმალურად მუშაობენ. როგორც გითხარით, არ მაქვს პრობლემა მე არც გამგეობასთან, არც მერიასთან. ასე რომ ეს მუშაობა მიდის, კი, გასაგებია, მაინც ვიღებ კრიტიკას იმ გაგებით, რომ ალბათ მეტად უნდა ვიარო კიდე და პიროვნულადაც შემოვიარო უფრო მეტი ადგილი, უფრო მეტ ადგილას მივიდე, თუმცა არ არის ეს ოლქი ხა ისე დიდი და თავისუფლად შეიძლება ყველა ეზოში მისვლა და ვაპირებ კიდეც, რომ კიდე მე როგორც მაჟორიტარს დეჯერობით კიდევ მაქვს ესე იგი უამრავი რაღაცა და მე აგვისტოში ამ წლის აგვისტოში ვარ აგერ ახლა ამირჩიეს პრაქტიკა დიდი ხანი არც არის ერთი წელიც არის გასული ყოველ მეტი არა ასე რომ ერთი წელიში რაღაცა გაკეთებული მაქვს შეიძლება ანანგარიშიც სადაც ვაპირებ წარმოადგინო თუ რა ვარ გაკეთებული და რას ვაპირებ და როგორ იყოს ჩვენთან კომუნიკაცია ნუ ბუნებრივია ამ ხრივ გეგმავთ კიდე რაღაც უფრო მეტი ტრანსპორტის პრობლემები ტრანსპორტის პრობლემებზე სამწუხაროდ მაგაზე მაქვს ქონდა იმიტომ რომ ბევრს ქონდა მაგალითად დოლიძის ქუჩის მცხოვრებლებს აქვთ ასეთი პრობლემა რომ იქიდან არ მიდის არაფერი აბსოლუტურად არაფერი არ მიდის არსად სადგურზე მიდის მარტო ერთი მარშრუტი სამარშრუტო ტაქსია და ერთი მიდის მარტო სადგურზე და წახვიდი სამი დაზე მატარებელში დოლიძის ქუჩიდან და გაგაზო თბილისიდან პეკინის ქუჩაზე მინდა თუ არა თუ პეკინის ქუჩაზე არ გამოხვედი მანამდე რა იყო მანამდე დადიოდა რო რუსთაველის მართულებითაც მაგრამ როგორც მითხრეს მომოვაწლამდე ყოველ შემთხვევაში უბრალოდ ავტობუსები არ არის ფიზიკურად არ არსებობს ავტობუსები და ეს რაღაცა ვერ დააყენეს საშუალო იმერია ცოტა რო უჯიკოთ არ შედის თქვენ კომპანიაში სურათები რო დადეს და ესეთია და ისეთია და ამდენი ღირს და ამდენს წვალს და ესეთი ახალი ავტობუსები შემოტანათაც ვიცი დაგეგმილი გაზაფხულისთვის და შეიძლება მე გადაიხედოს ეს სამარშრუტო სქემაც არის რომელმა ნუ ვერმა სადია როგორ ესე სერიოზულად დასამუშავებელია იმიტომ რომ ეს არ არის
მოყვარულის გადასაწყვეტი. უამრავი მაგალითად მე ისიც ვიცი, თქვათ გარეუბნებში, ვიღაც ჩემ კოლეგებს ამდენი ხანია სვამენ საკითხს, რომ თქვათ ავჭალიდან სადღაც დადიან სოფლებში ადამიანები, იქ რაღაც ავტობუსი გავიდეს 6 რაღაც 6 კი არა 8 საათზე თქვათ საღამოს. ბოლო ავტობუსი და ვერ მიაღწიეს, იმიტომ რომ რთული, უბრალოდ ფიზიკურად არ არის. ავტობუსები. ხო, მე შემცირებულია სამწუხაროდ, მაგრამ არის რაღაცა სხვაას უნდა მოაკლო. გუშინ ქალბატონმა დარეკა ავლაბრიდან ორთაჭალამდე რა არის. იქაც კი არა, ბავშვები არა სკოლაში დადიან. პატარა მანძილია, მაგრამ არც ესე პატარა ფეხითია, ხო? მითხოვენ იქიდან აქით აღმართია და ბავშვები უნდა ნახოთ რო არისო აი 90-იან წლების ფერში ჩამოკიდებულები ავტობუსზე და არ შეიძლება სანახავი არის სადღაც და ჯვარწერია და თუნდაც ერთი უბედური შემთხვევა მეტალურათაც როარ გასულა ბავშვმა ფეხი მოიდა ხო თქვენ ყველა ექნებით პასუხისგებლები ესმის მე შევეცდები რომ ჩემს სამაჟურდა როლში ყოველ შემთხვევაში ამ სატრანსპორტო პრობლემას უფრო ყურადღებით შეხედოდა ნახო რისი გაკეთება შეიძლება არსებული რესურსით ანუ რაღაც აგერ მოხდა მაგალითად ასე ჩემ თხოვნის და მოსახლეობის თხოვნა იყო რომ გაჩერება გვინდაო მიშა სააკაშვილის დედა ცხოვრობდა პეკინში სადაც ცხოვრობდა და იქ ამის გამო მოხსნეს ავტობუსის გაჩერება და ძალიან დიდი მანძილი იყო ძალიან დიდი მანძილი ეთქვა არის დაცვა იდგა რაღაცა და რაღაცა მოკლედ 10 კილომეტრი არ იყო გაჩერება ანუ ბევრი თხოვნა იყო იქ გაჩერება იყოს რომ მივმართებ და მითხრეს კარგიო მოკლედ სატრანსპორტო სამსახურო და მართლაც დააყენეს გაჩერება ოღონდ ისეთი მოთხოვნით გაჩერება ასე ეხლა პრობლემა ისეთ ადგილას არის დაყენებული რომ მაგალითად ის ავტობუსი რომელიც მიდის ან მარშრუტი სამარშრუტო ტაქსი ვაჟა-ფშაველაზე და არ მიდის თქვა ტიკით გაგარინის მოედნისკენ იქ თუ გააჩერა მე იქ ვეღარ უხვევს ამიტომ აღარ აჩერებს არ უჩერებს სხვა ზოლშია გაგა კი სხვა ზოლშია და არ უჩერებს ამიტომ ის ან ცოტა აქეთ გადმოციო ძალიან მაგარია რაღაცა ხო თითქოს მარტივი ეს რამეა რა ისე აი ეს რაღაც ნიუანსის გათვალისწინება ვერ მოხერხდა ხა ეხა ებაზე მაკლაპარაკი რომ ეს როგორმე გადმოვაწევია უკვე რომ გააჩეროს ეს ავტობუსი რომელიც არ უჩერებს იქ რო თხოვს ვიღაცა გზავნი რომ იქ გამიჩერე რომ მაგ ვერ გავაჩერებ იმიტომ რომ მე იქით ვეღარ წავალ ეუბნება ბატონო თქვენ იცით რომ კომუნიკაციის პრობლემა არის ხა ბატონო რომ დარეკა ეხა მე ვიცი რომ თქვა თქვენთან სხვასო თავი დავანებოთ თქვა სოციალურ ქსელში ძალიან მეცინება ხოლმე ხა რა გამახსენეთ თვითონ რომ ამბობენ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში ანუ მხოლოდ ფეისბუქი რო იგონეს ხოლმე ხო სხვადასხვა სოციალურ ქსელებში გავრცელდა რა გავრცელდა რა ხო და ფეისბუქზე საკმაოდ აქტიურად ხარ და არ მგონია რომ პასუხს დაამადლეთ თქვა თქვენ ამომრჩევას მაგრამ ზოგადად კომუნიკაცია ხელისუფლების წარმომადგენელთან მათ შორის თქვენ კოლეგებთან იქ არის საკმაოდ გართულებული ისეთ სრულიად აღმაშფოთებელი რამ და მე უადვილდებათ უფრო ჟურნალისტებთან დაკავშირება და ნუ აი ჩვენ გვირეკავენ გვეუნებიან გუშინ აი ვახსენე ის ლენგი რომ აი და დავიგრუზე მეთქი ისეთ რამეებზე დამირეკეს აი ახლობლებმა ჩინაურებმაც ხვებმაც რაღაც აი მაგალითად ნაციონალების დროს იყო ასეთ შემთხვევა მე ეხლა ის კი არ ვარ ახლა ნაციონალები და იმათი მტერი ვარ მაგრამ იყო რა სულიად აღმაშფოთებელი შემთხვევა მაგალითად კაცმა შეუშვა თავის შვილი 7 თუ 8 წლის ბავშვი აყიდინა სახეჭრეზინი 20 თეთრად და რო გამოვიდა ის ბავშვი მერე შევიდა და ჩეკირა თუ არა მოურტყიო და რაღაც ეხა ეს ტრაფიკინგი როა იმ ბავშვის ამასთავიდან მაგრამ საერთოდ რო პოლიციდან წერა და ვახსენეთ ეს სიტყვა ჩათანახობა რო არის და ეს სიტყვა თურმე სიტყვის კონაში უხეიროს და უარგის ნიშნავს ხოლმე ბატონებო მეტი არ ეს მაგრამ ეხლაც რო აკეთებენ ეხა აი ადამიანი იმას რა ქვია ფუნთუშებს ფაზრობაზე ყიდის ქალბატონი რა რომ შეხვდა ყოფილი თანამშრომელი ბავშვთან ერთად რა შეეცო და აჩუქას იქ შენობიდან თუმე ვიღას ტიპი აი საგადასახლოს უღებ მივიდნენ და აგენ აი გადაღებულიყო ის პონჩი კი რომ მიეცი არ გამოურტყი ისა და გადაუწერეს რაღაცა და წავიდა ისაცალი და ლომბარდა ტელევიზორი და მიიტანა ის ჯარიმა ეხა აი ესეთი მაიმუნი და უამრავი ეს რაღაცეებს წვრილი და საშუალო მეწარმეები აი ზირთადად ვინც ვაჭრობით არის დაკავებული ძალიან ცუდი სიტუაცია ამას ვინ და როგორ უნდა და ყველა ცუდი სიტუაციაა ეს რატო აზრათაც არ მოძდით რომ მოგაკითხონ მაჟორიტარებს, საკრებულოს, ხალხის აზრათაც არ მოსდით. თქვენს ნუ ახლა აი მე გითხარით ახლა და თქვენ სიტყვით რომ რასაშინელებაა, მაგრამ ხო? არა, დაინტერესებია. ხო, დაინტერესებია, მაგრამ აი მე ვიცით რა, იმათაც აი რაღაც ცუდი სიტუაციაა, რა ძალიან ცუდი სიტუაცია ამხრივ და ვინ როგორ უნდა მიხედოს ამ ამბავს, მერიის სამსახურებია ეს თუ ვინავალებ თუ საგადასახადში მინისტრების ხედავ თუ ვის ტვინში მოდის ეს, რომ მოდი ესეთი რამე მოიფიქროთ და ესე გავაკეთოთ და ასე შევასრულოთ. პრობლემაა ის არის, რომ აქტუს ჩივილი არ არის, იცით რა ხდება, რომ როგორც კი ასეთ რაღაცას ეტყვი, ის გეტყვის, რომ არაღაც უსტრემს არ ვაკეთებ და ვინ თქვა და გვიგონებენ და რაღაცა. მას უგონებენ, აგერ ფაქტი, მაშინ რატო დააჯარიმე? აგი ჯარიმის ქვით არის და მოიტანე. ყველა ზეუნები, რომ ვინც რაღაც თუ რაღაც აი ესეთ რაღაც არამარძომიერ და რაღაც ასეთ
არაკეთილ სინდის ერქვედებს აქ ადგილი აუცილებლად გაგვაგებინონ კიდევაც მაჟორიტარ დეპუტატს გააგებინონ კიდევაც პარლამენტში კიდევაც თავრობაში მაგრამ იჭულონ ანუ ადე ხონ ამაზე ხმაური ასე ხა ძართულია ის ხა ასე როცა ვიღაცა რაღაცას გეტყვის მე შენ რააც უნდა მიარტო ისო ფინანს სამინისტროს შესაბამის სტრუქტურას ხო ის აი ხა მაგალითად აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე თქვენ რომ მოგაწოდოთ შეგიძლიათ რომ რეაგირება გვარით სახელით ჯარიმის ქვითრით ნომრით რომ დაინტერესდეთ ვინ გამოწერა ეს ჯარიმა იმ ადამიანმა მოვიდეს და ახსნას გამარტება გააკეთოს რა თარას თავარი ყველაზე აღმაშფოთებელი რა ფულის გადაცემა არ არის ფული არაუღია გამიგეთ ესე იგი მე მესმის რომ არ ამოვარტყა აბა საზღარი სიტყვა მაგრამ დამგვენ ამორტყა შეკი არ ამოვარტყა ხო და არ მიცა ეს შეკი თუ ფული აღარა აჩუქა ფუნთუშა ლარიანი ბავშვს და ამისათვის მოდიხარ და ორად აი სულაც მართლა კანონ დარღვევა იყოს რაღაცა ხო რაღაცა ვერ არის რა კარგად და ეს ყველაფერი საბოლოოდ იქამდე მიდის რომ ლოკალური პრობლემა ხდება გლობალური ის რომ ამის გამო ხელისუფლებაზე ბრაზდებიან ადამიანები რა თავარია სამართლიანად ბრაზდებიან ვიღაცა შეიძლება ეს ფილმანი ეგონოს მაგრამ ეს არ არის არის ფილმანი კი არა ეს ძალიან მსხვილმანია და განსაკუთრებით თუ იმას გავითვალისწინებთ რომ წინა ხელისუფლების უს ეს პრაქტიკა რო იყო ეს პრაქტიკა ჯდებოდა იმ მთლიან ავტორიტარულ რეჟიმში რაც იყო საერთოდ ქვეყანაში რა გაბრაზებული ხავე გაბრაზდებოდი და საწახვიდოდი იჩულებდი სასამართლოში რა ასე იყო ახლა როდესაც ეუნები რომ თავისუფლებაა და მოიხსნა და ასე თუ ისე მოხსნილია ეს წნეხები ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება ეს ინსტიტუციურ დონეზე არ არის ეს თავისუფლებები და უფლებები გარანტირებული მთლად ბოლომდე მაგრამ წნეხი მოხსნილია და შიში აღარ არის ახლა ისეთი რომ კიდე თუ არა ყველა საათს არ მოწახვიდე ყველგან რაღაც ეს ხელისუფლების სახურალი ხელი დაგხვდება ხო ასე დროს აი ესეთი რაღაცები ანუ იმ ხელისუფლების დროს დამკვიდრებული პრაქტიკის გამოყენება არის ორმაგად ცუდი რომ ერთის ყვისედაც ხალხისედაც შეიძლება და მეორე ყვისიც მოხრიჭიც აღარა აქვს იმიტომ უკვე ყოფილების გამოხატავს უკვე გაცილებით უფრო თავისუფლად ამიტომ ეს უბრალოდ წარმოუდგენელია ასე რაღაც არაფერი არ შეიძლება თუ ცვლი ეს მარტო წრეხის მოშვება კი არ არის ასეთი მეთოდებიც უნდა მიაყოლო გადააყოლო ხელისუფლების ხელისუფლებას არ უნდა ჩამარდეს წარსულს ესეთი მეთოდებიც იმიტომ ეს მთლიანად ავტორიტარულ სადღაც აი ესეთი ისეთ ცენტრალიზებულ დიქტატორული რეჟიმებისთვის დამახასიათებელია რომ აი თავარი არის ფული ამოიღო და მორჩა ამასთან დაკავ ისე მინდა რომ რაღაცნაირად გლობალურ პრობლემებს დაუბრუნდეთ ეკონომიკური კრიზისი ნუ ცხადია ხა თქვენ უშუალოდ ამ თემებთან დაკავშირებით არ მუშაობთ მაგრამ ეკონომიკური კრიზისი თქვა გართული ეკონომიკური ვითარება ლარის დევალვაცია დოლართან მიმართებაში გასაგებია. ნუ თუნდაც იმით უარი გასაგებს. სხვა შორს ესეც პრობლემაა, რომ ვერ აგებინებენ ადამიანებს, რომ ლარი იმითომ გაუსფასორდა, რომ დოლარი გამყარდა და ამაგალითი მოიყვანო ბოლო-ბოლო ყაზახური, რავი, აქვე იმას, ტენგე და მანათის და ლირ მოიყვან. არა, ესეც ამ იმას ვერ მიაღწიეს, რომ იმას აქვია ნარმანიას ორმო დაარქვა ხალხმა იმას, ის აჩვენონ რუსთავი ორის სიუჟეტი, რომ ეს ნარმანიას ორმო კი არ არის, უგულავამ გააკეთა ეს 2012-ში და სიუჟეტია სადაც ამოსვა 15 წელი ამას არაფერი არ მოუვა და 3 წელი გავიდა და ამოითხარა და თქვი რომ ეს იმ ცუდი ესეც პიარი რომ ვერ გაჩავს ეს ხო მაგრამ თლათ ისეც არ მგონია და ადამიანსაც არ გონია საქმე რომ გარე ფაქტორების და ზოგადად ობიექტური ასე ვთქვათ ობიექტური ფაქტორების ბრალი იყოს მხოლოდ ეკონომიკური აღმასვლა შეიძლება ხმამაღალი ნათქვამი იყოს მაგრამ გაუარესება და რა ხდება ლაპარაკობენ არა პროფესიონალიზმზე ლაპარაკობენ გულგრილობაზე და გაუბედაობაზე რაღაც ბევრ რაღაცაზე ლაპარაკობენ მაგრამ ფაქტია რომ პრინციპში გაუმჯობესება ეკონომიკური თვალსაზრისით არ არის აი რიგითი ადამიანი ვთქვათ რამდენ ხორცსაც ჭამდა იმდენს ჭამს ეხლაც ან ცოტა ნაკლებს კი ბატონო რათა აი ეგ ძალიან რთული კითხვაა იმიტომ რომ კი მაგში მოსაზრები სულ არ არის ისი ბრალი არა სულ არ არის არის რა თქმა უნდა მე მეცაც ვიტყვი უფრო მეტად ეს მართული გულდის პრობლემა გასაგებია მსოფლიო პროცესები ხო გადავდოთ იქით და კარგი წილი დაუდოთ იმას და განაჩენს აკეთებ იმისათვის რომ მსოფლიო პროცესები შენთან იყოს მინიმალურად ასე ვთქვათ კინოეული საზოგადოებისთვის ხო აი ამ ხრის სამწუხაროდ თავს ვერაფრით ვერ ვიდრაბახებთ დიდად იმიტომ რომ ჩვენი ალბათ ამ ხელისუფლების ჩვენი ასევე ამ კოალიციური ხელისუფლების ერთ-ერთი პრობლემა არის აი არ არის კაფეო როგორ გითხრა ხედვა იმისთვის ეკონომიკური განვითარება როგორ უნდა იყოს ქვეყნის რაღაცაად გრძელდება ისევ ძველი წარსულის ინერცია აპარაკი არის აი ისევ აი როზეთ ისევ აი რაღაც ის რომ აი ინვესტიციები გვინდა გასაგებია კარგია
ეს ინვესტიციები. მეორე მხრივ რაღაც სახელმწიფო რეგულირებები, რომლებიც იქნა შემოღებული და რომელიც ასევე გაუაზრებლად იქნა, ბევრი შემოღებული ეს სამშენებლოები. 917 და გადაკეთება ხოდა. ვინ თქვენ არა ბევრი დაბადება შემოიღო. იუსტიციის სამინისტრო ბავშვი. მერე დაგეშალ გეთქვათ რომ არა. მერე ისევ გააუქმეს. მეტად რომ არ გაამართლა, მაგრამ ასეთმა ექსპერიმენტებმა რაღაც რაღაცეებში და ყოფილიყო იუსტიციის მინისტრის თქვენი ბარემ და არა. აქ ჩვენზე და სხვაზე არ არის. უბრალოდ რა არის ისიც რომ მაგალითად თუ რაღაც რეგულირება ეკონომიკაზე ამბობს სახელმწიფოს როლი გაზრდილია, ხო? მაგალითად გვინდა გავზარდოთ. აი ეს რაღაც რაკეტებს რაღაც ერთ სფეროში უფრო რეგულირება და ეკონომიკის ელემენტები საში შეამბავია, მაგრამ რეგულირება და ეკონომიკა სხვა რამაზე მიდის. არა, მეორე მხრივ რომ კლავ ისევ რაღაც ნეოლიბერალური მეორე ხელით, ერთი ხელით არ შეიძლება სიტყვაზე ამბობ, რაღაც რეგულირება და ეკონომიკის პრინციპებს იცავდი და მეორე ხელით ნეოლიბერალურს. არ შეიძლება ერთიანი რაღაც ხედვა უნდა იყოს, ერთიანი მიდგომა უნდა იყოს საერთოდ ქვეყანაში. სააკაშვილის დროს ძალიან ბევრი მინუსი იყო, ეს იყო ერთიანი ხედვა იყო, იყო ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც ეკონომიკურ ნეოლიბერალიზმს და მასში სახელმწიფოს განსაკუთრებით ძალოვანი სტრუქტურების წამყვან როლზე იყო დაფუძნებული. ეცნაური როლზე. ხო, ეს იყო, ნუ აი ძალიან როგორც იტყვიან აი ეს ჟარგონი რო იყო, რომ გაიასნებული იყო ყველაფერი. ბიზნესისთვის თავი რა არის? ბიზნესის თავი არის ეს, იყოს გარკვეული. მე ჯერ კიდევ 90-იანი წლებში მისხნე ერთმა უცხოელმა. იცი რა, მე გაჭრი ორნაირი ჩემთვის, მე ბიზნესმენი ვარ, ჩემთვის არის სულ ერთიო დიქტატურა იქნება თუ დემოკრატია, მაგრამ მინდა ვიცოდე ერთი რამა, მე კანონები უნდა შევასრულო და კანონებზე ვიყო ორიენტირებული თუ მართველზე და ვიღაც აი ტიპი როზის, აი ამას უნდა ველაპარაკო. ან ერთი მინდა, ან მეორე და მე ორივე ვარიანტში ვიმუშავებო რა, ანუ აქ პრობლემა ჩვენ დაგვიდგა, როდესაც აი ძველი აწყობილი სააკაშვილის დროინდელი მექანიზმი დაინგრა ამ წნეხის, ბიზნესზე წნეხის, რომ არ არის გარკვეული. ანუ ჩვენ ჯერ ვერ ავაწყვეთის, რომ ეს იყოს მთლიანად სამართლებრივი და მთლიანად რაღაც ობიექტური, არ იყოს ობიექტურ ფაქტორებზე ენდენად და არ იყოს კლავ ბიზაშვილზე, არ იყოს ხელისუფლების წარმომადგენელზე, თქვათი მინისტრთან ახლობლობაზე დამოკიდებული. ეს და იყოს მხოლოდ კანონებით შემოსაზღვრული და კანონებით იყოს. ეხლა არის დამოკიდებული მინისტრი. არა, ეხლა არც ისე, არც ასე, ამიტომ არის ვერ გაიგე. იგივე უცხოელისთვის მაგალითად არის გაუგებარი რაღაცა, რაღაცას თქვათ კავაჩერეთის კანონი ხო, რომელიც მიწაზე უცხოელების აი ეს რომ ხოს ბოლომდე მერე დაუშვით, მერე კიდევ ვაუქვებთ, ანუ არ არის ერთიანად ჩამოყალიბებული, როცა არ არის ბიზნესის გაუგებარობა, რომელიც ეს არ არის მარტო უცხოელი ინვესტორისთვის, ადგილობრივისთვის, ქართველი თვითონ ბიზნესმენებისთვის იქნება ეს მსხვილი საქმესო ხელი მოკიდო. ბოლო-ბოლო იცოდა, შეფათეშავს მე ნახე მაგ ერთი ძალიან სასაცილო და ერთხერა ბევრი მერე რომ ნახე ეს ანალოგიური მანახეთმე კი არ დავიჯერე და ეხლა არ მინდა შეიძლება ეწინოთ და ამიტომ არ დავასახელ, მაგრამ ერთი ჩვენ ძალიან ახლო მეგობარი ქვეყანაა, შეიძლება ითქვას პარტნიორიც და ძალიან კეთილგანწყობილი საქართველოს მიმართ და იქაური ბიზნესმენს ბიზნეს გეგმა ნახე, მე ეს ხების ჩვეულებრივ პუნქტად წერია ქთამი. ეს შემონათ ხარჯებში ხარჯი ქთამი წერია, ნუ ესე ჩვეულებრივ აგრესიული პრაქტიკაა საქმე. ძალიან ხოშიერად ჩვეულებრივად წერია. რა კარგა მსუხე ციფრი ეცა. ეს შესაძლოა ესე ტრანსფერეს ინტერნეშნალი რო შეიქმნა ორგანიზაციას გავრცელებული პრაქტიკა აქვს თელ სოფლიოში ყველა ფირმას კონდა. დასავლურს. მე რიან ტრანსფერეს ინტერნეშნალმა ესე იგი სოფლიო ორგანიზაცია ერთ-ერთ მიზნად დაისახა რომ ეს გრაფა გააუქმეთ. მოკლედ და დაიმახსოვრეთ. აქ აღარ დაწეროთ, ისე დაიმახსოვრეთ. ისე დაიმახსოვრეთ. ცოტა რომ ეს გრაფა ამოიღეთო საერთოდ, ანუ ისინი ასე იყვნენ, ხა ისინი არ მარტო საქართველოსე თქვა, თქო აფრიკაში რომ მიდიან, აზიის ქვეყანაში, ბევრგანეს ოფიციალურად კონდათ ხთამისთვის რაღაც. ეს თავის ქვეყანაზე იყო საუბარი, მე ვიცოდი იქ თავის ქვეყანაში. და იქ თავის ქვეყანაშიც კონდათ ეს რაღაც ბიზნეს გეგმას რო ადგენდა, რომ ეს რაღაცა ვიღაცის მოსახტამად არის საჭირო იქ. ჩინოვნიკი სვენელი უნდა წავდეს მე. ეხლა არა გონია ჩვენთან ასეთი სიტუაცია. არა, არა, ჩვენთან ერთი შეიძლება არა. სიტუაცია, მაგრამ აი ეს გაურკვევლობა და ის რომ ჩვენ ამ სამი წლის განმავლობაში ვერ ჩამოვყალიბდით ბოლო-ბოლო რა რაღაცა კაფეოთ საით მივდივარ და ეკონომიკის არ ვიცი, აი არჩევნები მოვა, მომავალწელს და კიდე აღიჩევთ და აი ეს მერე ჩამოყალიბდებით. გასარკვევი. ეს როცა გაირკვევა, მე დარწმუნებული ვარ, რაღაცა მე შეიძლება უგეძრობისკენ. სმენელები ყავს, დიახ, გისმენთ. გისმენთ. ხო არ გაითეშა? ალო? გამარჯობათ. გამარჯობათ, ხაბათ. იცით რა მაინტერესებს? ალო? დიახ, გისმენთ, გისმენთ თქვენი ხო? თქვენ სტუმართან მაქვს ასეთი კითხვა, რა არის? ქალბატონო, ჩაუწიეთ თქვენ რადიოს ან ტელევიზორს, სადაც გვისმენთ თუ გვიყურებთ და უფრო კარგად გაიგებთ თქვენს და ჩვენს. თუ არის საქმის კურსი, აი იოსებიძის ქუჩაზე რომ არის
ხუშოკის ტიპის ბინები, აი ეს დაგრევი ზონაში არის, უნდა შერემონტეს, თუ რა მდგომარეობა, იოსებიძე ბულაჩაურის ქუჩაზეა ლაპარაკი. ავრიული ბინები არის, აი სასტიკად. ერთსახლიანის ქუჩის კორპუსზე ბულაჩაურზე დააშენეს კიდე მეექვსე სართული. გასაგებია. დიდი მადლობა. მეორე მსმენელს თუ შეიძლება რა მოგეთ. ალო, გესმით, ჩემი ხმა ბატონოს ვიათ? დიახ, ხალ ბატონო. მოგესალმებით, ბატონო დავით. თქვენთან მაქვს ასეთი საკითხი. რა მინდა გითხრათ, როდესაც კაკო ბობოხიძე დედა აგინა მთელ პარლამენტს და ქართულ ოცნებას. მამაც. მე არ მახსოვს, რომ რომელიმე მისი თანამოაზრე გამოსულიყოს და ბოდიში მოეხადა ამის გულისთვის. ეს არ არსებობს. სამაგიროდ, როდესაც მეჭიაურმა თქვა და რაც თქვა, ყველაფერი სიმართლე თქვა, სხვადასხვის ის კაცი ქსოვს და ეხლა ამას ხოლმე მისი პირით ამბობს და ხო ვერ ვიტყვით, რომ არ ქსოვს. და მე რა იყო მანდამაძე რესპუბლიკელები გამოვიდნენ და ეთერში გაკიცხეს, ნუ თუ არ შეიძლებოდა ეს შიგნით კოალიციის შიგნით გაგეკედებინათ. ეს გასაცინი არ არის, ბატონო დათო რა. თუ ასეთი ერთობა არ და თქვენ და შეგიძლიათ ნებისმიერ, მე უკვე ვეღარ გდო. აი მე მინდა ქართულ ოცნებას მიცე ხმა, მაგრამ რესპუბლიკელების გამო მე თავს ვიკავე. გადომაკეთებთ ასეთ რაღაცას, თურმე გინდათ აგერ კოალიციის შიგნით მიდი და უთხარით ეს ამ ადამიანს, ესა არ შეიძლება რომ მანდამაინც საქვეყნო დაგაკითხოთ ეს და თავისუფალი დემოკრატების და გინდა ნაციონალების გულის გასახარა. გასაგებია ხალ ბატონო. კარგი, ორივეზე მოგახსენებთ. ისე მართლა ხსოვს. სხვაშვის მეც არ გაგხსოვს და როგორ სამა მეც მახსოვს ბავშვობაში სკოლაში მეც მაგარათობა წასამიდა რაღაც სკოლაში და რა სკოლაში სწავლობდა აი 57 ვაკეში ჩვენ ზილის დარებას გვასწავლებდნენ და დიდუბეში რატომ გას მქონდა რატომ აცი კაცი ავტო საქმეზე ერთხო ჩვენ შრომის გაკეთება და წვალობდი ძალიან არ მემარჯვებოდა დიდად მაგრამ ეს არაფერი მოდი გიერ მაშინ ამით დავიწყებ პატრიოტი ორ ეხა არ დავეთახმები კატეგორიულად ჯერ ერთი კაკო ბობოხიძის გამო რო არ მოიხადეს ბუდიში ეს მათი მინუსია და არა პლუსია მოსაწონს აქცია მოგწონს ჩვენი ზას რო იქცები არ მე არ ვიცი მე არ მომწონს მაგალითად ვიღაცა შეიძლება მომწონს ესეც საშუალება რომ მათ მის მაგალითად თქვენ მოგეხარა ბუდიში ჩვენ ბუდიში არ მოიხდით მე ვარ ეს ფიქრობ კიდე ერთია რომ 20 ადამიანი შენი გუნდელი მოიქცევა უღირსა და არასწორად არა და სხვაგანაც რო ბუდიში მოიხადოს იმ გუნდეთ ეს არაფერი ამაში ცუდი არ არის პირიქით ეს არის პოლიტიკური კულტურის ამბავი და გამართლება ყველაფრის ეს არის პოლიტიკური უკულტურობა მე ასე მგონია ყველაფრის გამართლება მათ შორის ეს საქციელს რომელიც არ შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბატონი მეჭიაურის გამოსვლაში იყო ორი მომენტი ერთი იყო თავისთავად პრეზიდენტის უკვე პიროვნულ მომენტში პრეზიდენტი შეიძლება ძალიან გააკრიტიკო, ძალიან წოვი და ძალიან ზათვის სააკაშვილზე მილაპარაკია და გამიკრიტიკებია და შევარდნაძეზეც. ეგ სხვა ამბავია, როგორც პრეზიდენტი, როგორც ფიგურა, პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ როგორც გადაიხა პიროვნულ მომენტში რაღაც ჩხია, ქსოვი და გააგდებია საქსოვი ხელში და რაღაცას დააგდებურად ლაპარაკობ როგორც პიროვნებას, ეს თავისთავად არ არის წორი. ეს ერთი. მეორე და უფრო მნიშვნელოვანი, მან ის დაახასიათა რომ ვიღაც NGO-ელი სოროსელი ჰასტიშოს NGO-ელი სოროსელი და ჰასტიშოს მართალი თქვა. ანუ ეს თქვა როგორც რაღაც დამამცირებელი, ანუ NGO-ს და სიტყვა სოროსელი საერთოდ არის აბსურდი. ეს არის პირდაპირ რო თქვა, ესე იგი საზოგადოების იმ სეგმენტში დამკვიდრებული ფერმენი, რომელიც არის თავისი რაღაც აი რომელიცაც მარკეტინგის საშინელი არ არის ჩეულების ლენგად ჩამოყალიბებული ტერმინი რამე. ეს არის კონკრეტული სოციალური შრეების სლენგი, რომელიცაც წარმოადგენა არ აქვს. ასაკეთებ სოროსის ფონდი რა არის არასამთავრობო სექტორის საერთოდ და ამაში დევს გარკვეული ანტიდასავლურობის და დასავლეთის როგორც საქართველოს გარყვნელი კულტურის მესიჯი ამ ტერმინში თავის დაასტები. იგი აი დაახლოებით ეგ ვარიანტია ხო რა სოროსი ვიდარასტი ერთ იგივე. ინჯიველიც იგივეა რომ რაღაცა უცხო ესე ანუ ესე იგი ამას როცა ლაპარაკობ ადამიანები და როდესაც იგი ინჯიველი სოროსელი სიტყვაზე ბჭალებში გიზის პარლამენტის თავმჯდომარეთაც ყავს მინისტრები და დარბაზშიც კიდე ბევრი გიზის მათ შორის არა მარტო რესპუბლიკური პარტიიდან ეს არასწორია და ეს არ შეიძლება და რა თქმა უნდა ეს ძალიან სწორად მოიქცა ეს ხალხი ვის დაგმომისიას განცხადებოდა იყო ეს სწორი და არასწორი იყო როცა გაგო მოგხიძისაც და ნაციონალები საერთოდ არაფერს რო არ გმობენ თავის ნამოქმედებს ეს მათი პრობლემა დიდი მადლობა ბევრამში გეთანხმებით რაღაცაში არ გეთანხმებით მაგრამ სამწუხაროდ დრო არ მაქვს იმისთვის რომ შეგამოთოთ დამთავრდა ჩვენი გადაცემა მეორე შეკითხვა საერთოდ შეეხება იმასაც ვერ ვასწრებ პასუხს მაგრამ მე როგორც ვიცი იმ სახსაც ეშველება და არის ხო გეგმაში მერაბია